დღევანდელ ციფრულ ეპოქაში სოციალური ქსელების მომხმარებლების რაოდენობის ზრდასთან ერთად სულ უფრო აქტიურად მკვიდრდება ინფლუენსინგი. ინფლუენსინგი ეს არის ერთგვარი საკომუნიკაციო შესაძლებლობა, რომლის მიზანია გავლენიანი ადამიანების ჩართულობით კომპანიებმა თავიანთ მიზნობრივ ჯგუფებთან შეიქმნან ცნობადობა და ხელი შეუწყონ გაყიდვების სტიმულირებას. ინფლუენსერები კი არიან ის ადამიანები, რომელთაც შესწევთ უნარი გავლენა მოახდინონ ადამიანების ფართო მასაზე. ამიტომაც კომპანიები აქტიურად მიმართავენ მათთან თანამშრომლობას და ამ გზით ცდილობენ პოტენციურ მომხმარებლებამდე გასვლას. საერთაშორისო ორგანიზაციის ინფლუენსერ მარკეტინგ ჰაბის მიერ ჩატარებული უახლესი კვლევის თანახმად, რომელშიც 3000-ზე მეტმა საერთაშორისო მარკეტინგულმა სააგენტომ და ბრენდმა მიიღო მონაწილეობა, გამოკითხულთა 85%-ზე მეტი ამბობს, რომ 2024 წელს ინფლუენს მარკეტინგისთვის ბიუჯეტი უკვე გამოყოფილი აქვთ, მაშინ როცა 2017 წელს ამ ტიპის მომსახურებისთვის კომპანიებისა და ბრენდების მხოლოდ 27% გამოყოფდა ფინანსებს. Სწორედ ინფლუენსერების კომერციული საქმიანობის მეტად დარეგულირება ითვალისწინებს ის სამოქმედო სტანდარტი, რომელზეც წელს მუშაობას იწყებს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო. შემუშავდება ერთგვარი გზამკვლევი დოკუმენტი, რომლის თანახმად ინფლუენსერები ვალდებულები იქნებიან ვიდეოებში, შესაბამისი წარწერით მიუთითონ, უწევენ თუ არა ამა თუ იმ კომპანიას ან მომსახურებას რეკლამას განურჩევლად მათი გამომწერების რაოდენობისა. როგორც სააგენტოში განმარტავენ, არანაირი დამატებითი საკანონმდებლო რეგულაციის შემოღება არ იგეგმება. მათი თქმით, მომხმარებლის დაცვის შესახებ არსებული კანონმდებლობა საკითხს სრულად ფარავს. საუბარია მხოლოდ ევროპული გამოცდილების გაზიარებაზე. საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს განმარტებით არანაირი დამატებითი საკანონმდებლო რეგულაციის შემოღება არ იგეგმება. მომხმარებლის დაცვის შესახებ არსებული კანონმდებლობა საკითხს სრულად ფარავს. საუბარია ევროპული გამოცდილების საფუძველზე სამოქმედო სტანდარტების გაზიარებაზე იმ შემთხვევებისთვის, თუ მომხმარებელს ექნება პრეტენზია კონკრეტული ინფლუენსერის მიერ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით, მსგავსი მიდგომა ადაპტირებული ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. აღნიშნული სტანდარტის შემოღებას თავად ინფლუენსერები დადებით ადაფასებენ. ირინა ონაშვილი, რომელსაც 100,000-ობით გამომწერი ჰყავს და საზოგადოებაში დიდი პოპულარობით სარგებლობს, ინიციატივას მიესალმება. ამბობს, რომ ის პრაქტიკა, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში უკვე წარმატებით ხორციელდება, კარგი იქნება თუ საქართველოშიც ამოქმედდება. მისი თქმით, მთავარია ნებისმიერი აქტივობა, რასაც ინფლუენსერი საზოგადოებას უზიარებს, იყოს გულწრფელი. სოფლიოს მასშტაბით ძალიან პოპულარულია ეს მიმართულება, ანუ მარკეტინგის ეს მიმართულება და კომპანიები ძალიან აქტიურად იყენებენ ამ მიმართულებას. ჩვენ ანუ საერთაშორისო გამოცდილება ასეთი გვაქვს, რომ ძალიან ცხადად ნათლად ჩანს, რომ ის ადამიანები, ვინც აკეთებენ სხვადასხვა კომპანიებთან კოლაბორაციებს, ანუ ამას წერენ. ჩვეულებრივად ეს ნათელია ყველასთვის. რატომაც არა თუ იგივე განმეორდება ჩვენთან, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ის არის, რომ ნებისმიერი აქტივობა, რასაც არ უნდა ვაზიარებდე ჩვენ, ეს უნდა იყოს გულწრფელი და მე პირადად ამას ძალიან მკაცრად ვიცავ ხოლმე. ანუ ის თუ არ ვიცი ესე თუ ის ბრენდი, ანუ რეპუტაციულად როგორ სარგებლობს ბაზარზე, ანუ მე ამ ტიპის კამპანიებში არ ვერთვები. ინფლუენსერჯის დამფუძნებელი ნინა პერტენავა იმ დადებით ასპექტებზე ამახვილებს ყურადღებას, რაც ინფლუენსერებისთვის შესაძლოა გზამკვლევის შემუშავებას მოჰყვეს. ის თვლის, რომ ინფლუენსერები უფრო მეტად იზრუნებენ, შექმნან მრავალფეროვანი კონტენტი. მისი თქმით, კომპანიის ინტერესებიც ამის შემდეგ კიდევ უფრო მეტად იქნება დაცული. პერტენავას აზრით, ინფლუენსერები ამ მიმართულებით სიახლეებს მარტივად გადაეწყობიან და ეს მათი პრესტიჟიცაა, თუ გამოიკვეთება, რომ კომპანიებთან თანამშრომლობენ. მომხმარებელი აუცილებლად ინფორმირებული უნდა იყოს ამის შესახებ. გარდა ამისა, კომპანიის ინტერესებიც დაცული იქნება. არსებობს, რა თქმა უნდა, ნატიური რეკლამა, როგორც ეძახიან, სადაც არ არის ხოლმე კონკრეტულად ბრენდი გაჟღერებული და შეიძლება რაღაც კადრში მოხდეს მისი დასახელება. თუმცა ხა თუ ადამიანს ეცოდინება, რომ ეს არის შენიღბული რეკლამა, ფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება. ინფლუენსერ მარკეტინგის ბიუჯეტები ყოველწლიურად იმატებს ძალიან დიდი რაოდენობა თანხა გამოიყოფა კომპანიის მიერ უკვე ინფლუენსერ მარკეტინგში და არ ფიქრობ, რომ რამე პრობლემა შეექმნება და ფორმალობით ეს არ გეჩნება. უბრალოდ ალბათ ძალიან მარტივად გადაეწყობა. ნინა პერტენავასგან განსხვავებით, ელექტრონული კომერციის ასოციაციის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ აღნიშნული გზამკვლევის ამოქმედების შემდეგ შესაძლოა ინფლუენსერებს კომპანიების მხრიდან დამკვეთების რაოდენობა მოკლევადიან პერიოდში შეუმცირდეთ, ვინაიდან გადამოწმების გარეშე ვეღარ განათავსონ სოცქსელში გარკვეული პროდუქცია. თამარ გოგოლაშვილის თქმით, ელექტრონული კომერცია და ელექტრონული სერვისები საქართველოში ჯერ კიდევ ახალია და მათ მიმართ საზოგადოებაში ნდობის ხარისხი შედარებით დაბალია. ამიტომ ის მიიჩნევს, რომ ქვეყანაში ელექტრონული კომერციის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია მომხმარებელზე მაქსიმალურად მორგებული კანონმდებლობა გქონდეს.
რეგულაცია გარკვეულწილად მოაგვარებს იმ საკითხს, რომ მომხმარებელთან დობა უფრო მაღალი იქნება. შესაბამისად, თუ აქამდე იყო შემთხვევები, რომ მომხმარებელი გაწილებული შესაძლო აღმოჩენილი იყო კონკრეტული დაუშვათ ონლაინ მაღაზიის თუ ონლაინ სერვისის გამყიდველის მომსახურებით, შესაბამისად მომდევნო პერიოდში ეცოდინება რა, რომ კონკრეტული რაღაც წარმოადგენს რეკლამას, შესაბამისად უფრო ობიექტურ გადაწყვეტილებას მიიღებს. ინფლუენსერებისთვის ჩემი აზრით ნეგატიური გავლენა ალბათ ის იქნება, რომ მოკლევადიან პერიოდში მათი დაკვეთების შესაძლოა შემცირდეს. ის, რომ მომხმარებელმა უნდა იცოდეს ინფლუენსერების მიერ განთავსებული ვიდეო კონტენტი შეიცავს თუ არა რეკლამას, ამ პროცესის გამჭვირვალობის აუცილებლობაზე საუბრობენ სამართლის სპეციალისტები. PwC საქართველოს იურისტი ნინო უშარული ამბობს, რომ აღსრულების პრობლემა სტანდარტის დანერგვის შემდეგაც იქნება. მისი განცხადებით, მთავარი კითხვა ჩნდება იმ კუთხით, თუ როგორ დააიდენტიფიცირებს კონკურენციის სააგენტო, რომელი კონტენტი შეიცავს რეკლამას და რომელი არა. ვინაიდან ინფლუენსერს შესაძლოა პროდუქტი ანაზღაურების ნაცვლად საჩუქრად ჰქონდეს მიღებული. ძირითადი სირთულე გამოიხატება იმაში, როგორ მოახერხებს სააგენტო დაიდენტიფიციროს, რომელი მარკეტინგული აქტივობა ინფლუენსერის არის ანაზღაურების სანაცვლო და რომელი არა. მაგალითად, თუ ადგილი აქვს ნაღდი ანგარიშწორების გზით თანხის ჩარიცხვას, ან მაგალითად თუ ინფლუენსერი სანაცვლოდ იღებს პროდუქტს ან მომსახურებას, აი ასეთ დროს ალბათ სააგენტოს გაუჭირდება და ზოგადად რთული იქნება დავაიდენტიფიცირო ეს რეკლამა. საერთაშორისო პრაქტიკას თუ გადავხედავთ, სხვადასხვა ქვეყანაში ინფლუენსერებისთვის უკვე მოქმედებს რეგულაციები, რომლებიც მათ კონტენტზე რეკლამის მითითებას ავალდებულებს. უშუალოდ რა პუნქტები იქნება გათვალისწინებული საქართველოში შემუშავებულ გზამკვლევში, ჯერჯერობით უცნობია. დოკუმენტზე მუშაობა სავარაუდოდ 2025 წელს დასრულდება. აღსანიშნავია, რომ კონკურენციის სააგენტოში ამ დრომდე არ დაფიქსირებულა არც ერთი შემთხვევა, რომ ინფლუენსერის წინააღმდეგ მოქალაქეებისგან საჩივარი შესულიყო.